ახლა უნდა ჩავთოთ ადამიანი, რომელმაც დღეს ჩვენს გადაცემაში მონაწილე ადამიანებს შორის ყველაზე უკეთესად იცის რუსული ხელისუფლების ბუნება, ბატონი კონსტანტინე ბარავოი, რომელიც რუსეთის პარლამენტის წევრი იყო, გახლავთ ნავადორსკაიას ფონდის დამფუძნებელი და ბატონი კონსტანტინე არის ადამიანი, რომელიც ერთ-ერთი პირველი კრიტიკოსი იყო პუტინის გაპრეზიდენტების შემდეგ, თავად აი ამ სისტემის. მას მინდა მივესალმო, მადლობა უთხრა გადაცემაში მონაწილეობისთვის და ვთხოვო შეაფასოს დღეს არსებული ვითარება და რას ფიქრობს ის, როგორ შეიძლება განვითარდეს მოვლენები თავად რუსეთში. Ситуация с Ашишия Путини сатуис. Мы залян вимедоуне пром. Это миссию Уканас Путини смеш ганхурцевлу Уканас кнели авантюра. Роми шемде гасиз да каргаус хели суплебас. Радган из ахла укве. Сашиша адамяна тикса арам холод русетис мокалакебис арам твелин соплио сатвисец. Име доуне промес авантиура чекнис пиробес ромлепчис из дакаргавс хелисуплебас. Ткани азрит, ра шейзлеба гахтес гадамцкоти факторები, имистуис ром Путинс ძალაუფლების შენარჩუნების პრობლემა რეალურად გაუჩნდეს. Ეს შეიძლება იყოს გენერალიტეტი, ეს შეიძლება იყოს მოსახლეობის სოციალური უკმაყოფილება, თუ ყველაფერი ერთად, როგორ წარმოგიდგენიათ? Ну, сейчас в связи с санкциями დაკავშირებით у Кремля очень большие проблемы. Прямо с Залиан эти проблемы в регионе, там так ауширует. Регионы бы. Очень похоже на то, что было... Залиан Гаусима, срат с его сапчу так ауширит строс. Сцоред миси дашли с цин. Регионы больше не хотят. Регионы бы сагарундат. Сотрудничать. Танам Шромлуба центр тан, Радгана центри, Арсебитат, Царцовсмат. Регионы думают... Регионы бы пикровен, да, кетемен хвела персимисату и сром. Икунен даму укидебелни. Если вы помните... Гахсот, Балтийско-Пиретийск, как не бы амбобден, машин, экономику, даму, где было базе, сообродненен. Грицо, где был хозрасчет, да, ну, замел нога от лазе, тумца, саубар, и по политику, даму, где было базе. Сакартвелом, машин, у коем за дихором, ганец, хаде, бина, политику, даму, где было бы все сахе, бисе, рогурц, хуа, тана, сахем, ципоеби. Ситуация складывается сейчас в России. Ситуация и к небарусичи арсебитат Путини да Кремли артмевен регионепс арсебубис сашуалебас шесадзеблобас экономикурс политикур психологиурс Улаба регионов, сада центр Шорис. А в одном костюме Мергольц Гавигет, Куэн Майнц Пикроп. Тро, из центри данули процессеви упро динамиури гахтеба, русети шигнит маграм. Цалиян диди мишнолоба экнеба дасаулетис тануиндерул позициас. Ткуэн иқавит им адамиенеб Шорис, ромблебиц Путин там имартебаши дасаулетис лоялур мидгумебс акритикебдац лебис гамнолобаши. Ахла сурати მნიშვნელოვნა და თვისობრივად არის შეცვლილი. Ай დასავლეთის ამ მიდგომის შენარჩუნება რამდენად გადამწყვეტ გავლენას მოახდენს რუსეთში იმ პროცესების განვითარებაზე, რომელსაც თქვენ პროგნოზირებთ? Пирикит хуар мохтеба, რომ დასავლეთის წინააღმდეგ შიგნით მოსახლეობის მობილიზებას მოახერხებს პუტინი. При распаде Советского Союза пересдашлисас Запад Дасавлети, коллективы Дасавлети, армия салме буда, процесс. Так мы вот, что не буду, но так мы вот сашишия, цалия сашишия. Трез дробит Дасавлети, армия салме буда, русати дезинтеграция, смаграм из буне бриви процесси, если нам дулеши. Дезинтеграция русати сае, сари, сак что так авширис, дашлис как рзелевером, мелицар дасруле була джерац.
Да, да, Саулит Армутсон, Сезалин Сашиши, Сезалин Соридац Русашин, Лебамистус, Эмартебак, Хайнас Ромбхат, Агус Пиртули, Аравида, Бунеброви процесси, Империя Вишлеба, Таишлеба, Империец. Даже если прикладывать усилия... Радзалис хмэва царунда гайгон, им и сатусрум, еще нарчанабулик нас, из майз да и шлеба. Америки шеертебули штаты бюрусет изган шорсарис, шегудзли авт кватром Европа сац асе эгонару шорсиков, маграм агмочтаром, ძალიან ახლოს არის თავის საფრთხეების გათვალისწინებით და ჩვენ მითუმეტეს, ანუ საქართველო ძალიან ახლოს ვართ, ვართ უშუალო მეზობლები. Როგორ შეაფასებდით საქართველოს პოზიციონირებას ამ ვითარებაში, როდესაც უკრაინაში სასტიკი ომია გაჩაღებული, შეიძლება ითქვას, რომ პუტინის სისტემამ ნიღაბი მთლიანად ჩამოიხსნა, საქართველოს აქვს წარე გამოცდილება, არა მარტო 2008 წლის 90-იანების დასაწყისის, როგორ ჩანს საქართველო თავის მიდგომებით ამ კონფლიქტის ფონზე? Გავლენა რუსეთისა საქართველოზე უზარმაზარია. Ჩვენ ვიცით, რომ საქართველოს ტერიტორიის ნაწილი ოკუპირებულია რუსეთის მიერ. Да. Да. Საქართველოს პოლიტიკაზე გავლენა რუსეთის მხრიდან, პუტინის მხრიდან ძალიან ძლიერია. И это очень опасно для независимости. Я думаю, что после распада вот этой остатка советской империи... А я сапчурта империи из Нарчене Бизашли, чем так Сакартвелу Мирепс, да, Мокидеблубас Намтвил, да, Хангзли Видроид. Как ты бы упрутал из Палю про Гарнуитаре Буликуэгана? Ძალიან დიდი მადლობა, ბატონ კონსტანტინე, დაგემშვიდობებით.